Martwa. Esezione nasi purzunovo mislimis. Ravvesia. Ministro! Ministro Moditak! Ja. Moditak. Isti? Sastrapot monzadet torgmeti botli chvelaze magarih vino. Istis? Princesas da sahodrat. Torgmeti botli? Rogor. Princesa Lotia? Ара, брихло! Хвино вахшам за принцесас, тан хлеб скумреб сунда. Ах, принцесас стумреб, срогор мер ми вди рад кма унда. Ако ме пала перик зади кнеба, министр. Твену ахмате булеба. Твену ахмате булеба, принцесас етли чишка шмуатка. Чкара музика! Сада мис, дацва! Ура, ты не смеешь, министр? Жаль, так, но...
გისმენთ თქვენ აღმოდებულება? ახლოს დადექით და უთვალთვალეთ. არავინ მოგისმინოს. არის თქვენ აღმოდებულება? პრინცესა საძინებელში უნდა შეხვიდეთ. როგორ? თქვენ ფიქრობთ, რომ პრინცესა თან ახლა იქნება? არა, ბრიკო. ეს არც მე ფიქრია. კარგად მომისმინეთ. როგორც კი პრინცესას ლოგის გაუშლიან. თქვენ აი ამ მარცვალს 24 ბუმბულის ლების ქვეშ დადით. სათავეს დავაზე. რისთვის? აი ეს თქვენი საქმე არ არის. აი ეს მარცვალი და წადით ჩქარა. არაფერსაც არ წავალ. და რატო? მე პატრონსანი ადამიანი ვარ და ვერაფრით ვერ მაიძულებ. კარგი, კარგი. ცნობების მინისტრო. ყველაფერს გეტყვი. მეფემ ბრძანა. გავიგოთ პრინცესა ნამდვილად კეთილშობილი წარმომავლობის არის თუ არა. შიშობს, რომ არ არის ნამდვილი მეფის ასული. როგორ თუ არ არის, ის ხომ ძალიან გავს მეხლეს. აი ჩვენ მხოლოდ ამ მარცვალს ვენდობთ. ის თუ ნამდვილი პრინცესაა, აი ამ მარცვალს 24 ბუმბულის ლების მიღმაც იკრძნობს. თუ ვერ დაიძინებს, ხვალ აუცილებლად გვისაყვედებს. და თუ დაიძინებს, ყველაფერი გაიქრება. გასაგებია? ახლა კი აიხეთ და ვიბრძანეთ. რა საინტერესოა? მართლაც რომ არ აღმოჩნდეს მეფის ასული? არა და როგორ გავს მეფეს? მართალია მამამის წვერები აქვს, მაგრამ ცვიპირი ხომ ზედ გამოჭრილია. დროსეც წადით. მიდივა, მიდივა. მინისტრო, თვალები ცხომ ძალიან უგავს. ჩავიდან მომწოდი. ღმერთო ჩე, რა გეკეჩია? ესეც ასე. აწარმომავლობას დავადგენთ. ახლა კი ის გადაგვრჩენია, კამერდერი დავათროთ და გამო